ტოლუთა და განსახლების სამინისტროს პროექტის გაგრძელება ქალაქ რუსთავში. დღეს მინისტრმა დავით არახოიძემ რუსთავში დევნილებს ბინები გადასცა. სულსაცხოვრებლით 66 ოჯახი დაკმაყოფილდა. Ეს რუსთავში 66-მა დევნილმა ოჯახმა მიიღო ახალი საცხოვრებელი ბინის გასაღები. ეს არის 250-მდე მეტი დევნილი, რომელმაც გადაწყვიტა თავისი პრობლემა. ეს პროცესი გრძელდება. თვის ბოლომდე ჩვენ რუსთავში კიდევ ერთ ობიექტს შევყვეთ ლოტაციაში და 15 ოჯახი მიიღებს საცხოვრებელ ბინას. 20 წელი ვიყავი უბინაო. თუმცა ერთოთახიანი რაზედაც ძალიან დიდ მადლობას ვიწყებ იქიდან, დაწყებული გინდა რა ოცნება რაც მოვიდა. იმ დღეს ცოტა ავყავდი მართლა შემისრულდა ჩემი ოცნება.